Քութայիսիս մերոբիս կանդիդատմա Թեյմուրազ Շաշիաշვილმა საარჩევნო კამპანია გახსნილად გამოაცხადა. Շաշիաշვილმა აღნიშნულის შესახებ საკუთარ სახლში გამართულ ბრიფინგზე გააკეთა განცხადება. მისი თქმით, Քութայիს უნდა ხავდეს მერი, რომელიც საკუთარი თავით დადის. Մերոբիս կանդիդատմա քალაქის ფუნქციაზეც გაამახვილა ყურადღება და აღნიშნა, რომ Քութայիս ინტელექტუალური საუნივერსიტეტო ქალაქი უნდა გახდეს. Շաշիաշვილის თქმით, Քութայիში უნდა გადმოვიდეს ტექნიკური უნივერსიტეტი და სასოფლო სამეურნეო უნივერსიტეტის ფილიალი. Մերոբիս კანდიდატმა აქვე მერობის სხვა კანდიდატებს 26 მაისს საქართველოს დამოუკიდებლობის დღეს ბაგრატის ტაძარში შეკრებისკენ მოუწოდა. Შეგახსენებთ, რომ თემურ შაშიაშვილი ქუთაისის მერად კენჭს ნინო ბურჯანიძე გაერთიანებული ოპოზიციიდან იყრის. ქუთაისის მომავალი არის საუნივერსიტეტო ქალაქი და ინტელექტუალური ბიზნესის ქალაქი. მე სხვანაირად ვერ წარმოვიდგენია. ამ წინადადებაში არის უნივერსიტეტი, ამ წინადადებაში არის ინტელექტი, ამ წინა ის ვითაც იყო ყოველთვის ძლიერი ქუთაისი. სხვები ლაპარაკობენ, რომ რაც შეგვიძლია იმას გავაკეთებთ. მე ვამბობ, რაც შეუძლია ქუთაისს იმის გაკეთება ამ თემაზე. ქუთაისი არის ძლიერი ქალაქი, ინტელექტუალური ქალაქი და ხელისუფლებას თუ უნდა დაინახოს, რისი გაკეთება შეუძლია ერთ ქალაქს, ამირჩიუმე და ხელისუფლება ნახავს აი იმას რისი გაკეთება შეიძლება ქალაქში, მაგრამ ვიმეორებ, რომ ალბათ შეეშინდებათ მათ, იმიტომ რომ ჩვენ ვიქნებით ყველაზე საუკეთესო და ძლიერი, ჩვენ ვიქნებით, როგორც მერი, ასევე ქალაქი იქნება გამორჩეული და მე თუ ხელისუფლება ამას არ დაუშვებს, ესე იგი ხელისუფლებას ეშინია ძლიერი